მოგესალმებით ბატონო დეპუტატებო კოლეგებო. Დღეს არის 19 ნოემბერი, რიგ არის სხდომა გვაქვს. დღეს ესე იგი გათვალისწინებული გვაქვს ხუთი საკითხი. Პირველი საკითხი გახლავთ მანეულის მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ. Manevulis municipalitate საკრებულოს 2018 წლის 27 დეკემბრის ნომერ 33 დადგენილებაში ცვლილების შეტანის შესახებ მოხსენებელი ხო ბატონი უგარ მამედოვი ხო ბატონო უგარ რიგში ბიუჯეტის განხილვასთან დაკავშირებით საგადასახადო თემასთან დაკავშირებით მინდა რომ ადგილობრივი მაჟორიტარი დეპუტატების პატარა მიმართვა ანუ მიზის გადასახადი არ კარგად არ შემოვიდა გვაქვს 300.000 დანაგლისი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიზნის გადასახადი. Ძალიან დიდი თხოვნა გვაქვს რომ ადგილზე სოფლებში რომ მოსახლეობისთან რომ ვისაუბროთ რომ მიზნის გადასახადი გადაიხადოს. იმიტომ 15 ნოემბრიდან ყოველ დღე ირიცხება ჯარიმები გადასახდელი თანხის 0.07%. რაც შეეხება ბიუჯეტის განხილვა ჩვენი ბიუჯეტი ადგილობრივი სახსრების ფარგლებში შევიდა ცვლილებები, ძირითადად ცვლილებები არის ან ამის გამო რიგ გარეშე მოითხოვა მარნეულის მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანო საგრებულოსთან სახალძრო ქუჩების მორთვა და სოციალური ძირითადი პრინციპის იყო რომ სოციალური პაკეტში ფული ჰქონდა მოწურული და შესაბამისად რამდენიმე ცვლილება ამ ბიუჯეტის გამო ცვლილება შევიტანეთ ბიუჯეტში. Ანუ კულტურული ღონისძიებების სახალძრო ქუჩების მორთვა და სახალძრო ღონისძიებების ჩატარების მიზნით 151.000 ვამატებ. 10.000 ლარი დამატებული არის მერის სოციალური უზრუნველყოფის მუხლში. ავანთხოვთა სოციალური დაცვაში 50.000 ლარი, ხოლო ისევე ჩვენი ადგილობრივი მარნეულები გახდნენ მსოფლიო ჩემპიონატები, ასევე ამ სპორტსმენების ჯილდოს თემასთან დაკავშირებით ბიუჯეტში გიგვაქვს თანხა, მაგრამ კიდევ ამატებ 5000 ლარი. ჯამში ჩვენი ბიუჯეტში ამ 256000-ის დამატება გამოიწვია ეკონომია და შემოსავლების გაზრდა. ეს ეკონომიის პარგლებში ჩვენ საგრებულოს არაფინანსური აქტივების ზრდის მუხლიდან, ან აქტივების შეძენის მუხლიდან 4000 ლარი ეკონომია დარჩა და ამოვიღეთ ეს შესაბამისი ეკონომია. 45000 ლარი მომავალ წელს ჩვენ ქალაქ მარნეულში, ანუ თავიდან ბიუჯეტის 15 ნოემბრამდე ან აღმასრულებელი ორგანო მიიღო გადაწყვეტილება, რომ მრავალსართულიან საცხოვრებელი კორპუსების ფასადების შეღებვის სამუშაო მერე ანუ საჯირო გახდა დიდი პროექტების შესრულებიდან გამომდინარე 2020 წლის ბიუჯეტიდან ამოღებული იქნა და შესაბამისად ამ წელში საპროექტო სახარში დაღრისო დოკუმენტაციის თანხაც ჰქონდა გათვალისწინებული 55000 და ამ წელში ეს თანხა ამოღებული იქნა. შავმიანში ხიდის ტენდერი დასრულდა, გაფორმდა ხელშეკრულება და 77000 ეკონომია დარჩა. Და შესაბამისად დანარჩენი ეკონომიის გარდა დანარჩენი ხარჯების ბალანსების მიზნით და ბალანსების მიზნით 115000 ლარი დამატებული იქნა სათამაშო ბიზნესის მოსაგრებელზე. ზემო აღნიშნული ცვლილებების გათვალისწინებით მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტი გახდა 44.931.340 ლარი. აქედან ადგილობრივი სახსრები არის 22.833 ლარამდე, ხოლო ტრანსფერები 12.100.000 ლარამდე. საერთო მარნეულის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის, საერთო ბიუჯეტის 53% არის ინფრასტრუქტურული პროექტებზე გათვალისწინებული. გვაქვს რამე საკითხი. მაშინ დავაყენოთ საკითხი კენჭის ხაზზე, გთხოვთ, ვინ არის მომხრე? Ფინალდეგი. Მადლობა. Მადლობა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. Ფაქტურად მეორე და მესამე საკითხი იდენტურია. ეს დაკავშირებულია სოფელ ულაშოში და სოფელ სადახლოში მარნეულის მუნიციპალიტეტის მიერ 2019 წელს განხორციელებული სასმელი წყლის ქსელის პირდაპირ განკარგვის განკარგული უსასყიდლო უზრუნველყოფის ფორმით შემდგომი ექსპლუატაციის მიზნით სარგებლობაში გადაეცეს ŠPS სოფწყალს. მოხსენებელი ბატონი ნოდა თვალელიძე, გთხოვთ ბატონო და მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის 2019 წლის 22 ოქტომბრის წერილით შემოსულია მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური სამსახურის უფროსის 2019 წლის 22 ოქტომბრის მოხსენებითი ბარათი, რომელსაც ითხოვენ თანხმობას გასუნლოს. ადმინისტრაციულ ერთეულ სოფელ ულაშლოში მუნიციპალიტეტის მიერ
Uriatas Hamisis, Ganhurcev, Sasmins, Kseli, Tasevi, Ganhurcev, Sopel Sadaklosidas, Hovelivi, Atina Gamu Dinare, Hovelizim, Agnishul Gamu Dinare, Konevis, Martis, Bunevri, Resusevis, Komisiam, Miza Shetroni, Latsunoda, Irdapir, Gankarbi, Rusakis, Formit, Shemdgomi, Exploatis, Miznit, Sarglibosik, Adeces, Marneulis, Sop, Sals. Clis sisteme bis reabilitația, isaris sahem cipozatuit martolobi superiolesi priorități, amiznit municipalitetma beuri proiecti gana horciela, magram ჩვენ ამ შემთხვევაში თავსიმით ვიწონებთ რომ როგორც კი ხდება მიღება ჩაბარება და დასრულება პროექტის შემოგვაქვს საკრებულოზე რომ გადაეცეს სოფწყალს და მოხდეს ოპერირება სწრაფად ეფექტურად და დაუშვათ არ გაჩერდეს ეს რაღაცა ფურცელზე მხოლოდ და შემდეგ რაღაც შეფერხებები მოყვეს ამას კონკრეტულად სადახლოში განხორციელებული პროექტი მსღირებულება შეადგენს 1,316,000 ლარს რომელიც რომელსაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ყავს 1000 აბონენტი ეს არის კონკრეტული წინ გადადგმული ნაბიჯი ამ სოფელში რა თქმა უნდა რაც შეეხება ულაშლოს აქ არის 638000 ლარი განხორციელებული პროექტის ღირებულება და 250 აბონენტი ყავს აქ რა თქმა უნდა სოფწყალი იღებს ვალდებულება შემდეგ რომ განახორციელოს ოპერირება ამ სოფლებში და ჩვენ რა თქმა უნდა გავაგზელებთ ამ მიმართულებით სვლას და როგორც სამართლებრივი ისე ტექნიკური კუთხით ვიღებთ პასუხისგებლობას რომ გვექნება მოწესრიგებულ მდგომარეობაში როგორც დოკუმენტაცია ერთის მხრივ რაზეც ეხლა ვართ შემოსულები თხოვნით საკრებულოსთან ასევე ტექნიკურ ნაწილში ჩვენს მიერ დაფუძნებული შეპესე სოფწყალი და ვფიქრობ რომ ამ მიმართულებით ნამდვილად გვექნება წინ გადადგმული ნაბიჯი Madlova, imișa să am un tură, informație mă gata de, comara o să mă gata de, Aget, Aget, când ce stai, da, va când ce stai, tot, finalis. Mi ore da mesa mesa, Aget, am un dinar, echidam, ide turia, super ulaș, da, s-a dat jos, echidam, finalis, tot mokre, final de ghi, Madlova, kada videt, șendex, Aget, zem, მეოთხე საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკის სამსახურის უფროსის 2019 წლის 14 ნოემბრის მოხსენებითი ბარათის განხილვის შესახებ. ბატონი ლაშა მოგვაქცევთ, ხო ბატონ ლაშა? Ჩვენ ტრანსპორტის სამსახურთან ერთად შევარჩიეთ კონკრეტული ტერიტორიები, კონკრეტული ლოკაციები, ეს არის 10 კვადრატი თითო გაჩერების ასე ვთქვათ ფართი, დავარეგისტრირეთ რუსთაველის ქუჩაზე ძირითადად ეს არის რუსთაველის ქუჩა, ასევე არის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრთან ერთი გაჩერება და 26 მაისი არის კიდევ მეორე გაჩერება, ჯამში 14 გაჩერება, რომელიც გავა იჯარის ფორმით აუქციონზე და ვალდებულება ექნება აუქციონში გამარჯვებულ კომპანიას, რომ თავისი ხარჯებით მოაწყოს აი ასეთი ტიპის გაჩერება, კონდეს მას ექსპლუატაციაში მუდმივად განახლებული მდგომარეობაში რა თქმა უნდა და ასევე ბიუჯეტში გადაიხადოს ყოველწლიურად 1680 ლარი, რომელიც შეფასებული არის აუდიტის მიერ. ვალდებულება არის რა თქმა უნდა გრძელდება ხელშეკრულებით გათვალისწინებულ პერიოდში, ეს არის 30 წელი და რა თქმა უნდა ხელშეკრულების ვადის ამოწურვის შემდეგ ეს კონსტრუქციები საკუთრებაში რჩება ქალაქს. ეს ფორმა არის ყველგან მიღებული, ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა თქმა უნდა კომპანიის ინტერესი არის რეკლამა, რომელსაც ვხედავთ ახლა ჩვენ აქ ბანერის სახით განთავსებულს და ვფიქრობ რომ თვითონ ვიზუალიც და მოცულობაც ამ გაჩერების არის საკმაოდ ესეთი თანამედროვე ტიპის და ჩვენ ქალაქს გაალამაზებს. ეს არის პირველ ეტაპზე, რომელზეც ვართ ამ შემთხვევაში უკვე ყველანაირი ასე ვთქვათ პროცედურა ჩატარებული გვაქვს და შემდეგ იქნება კიდევ მეორე ეტაპი, რომელსაც დაახლოებით ალბათ 10-მდე კონსტრუქცია გვექნება ამ გაჩერების ადგილი, რომელზეც შემოვალთ ასევე
ცოტა მოგვიანებით. Ამას მიებმება, რა თქმა უნდა, ტაბლოები ელექტრონული და ყველაზე მთავარი ალბათ ყველას კითხვა გაგიჩნდებათ, რომ გაჩერებას ვაკეთებთ იქ ტაბლო და ავტობუსები ნომერ პირველი გამოწევა არის დღეს ქალაქისთვის. Ამაზე იცით, რომ ადგილობრივი ბიუჯეტშიც არის თანხები გათვალისწინებული და დამატებით ველოდებით ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროდან მუნიციპალური განვითარების ფონდიდან გარკვეულ რაოდენობას ასევე ავტობუსებისას. Ესე იგი, მუშაობა მიმდინარეობს ამ მიმართულებით და აი აგერ ეს კონკრეტული შემთხვევაც აი აგერ სახეზე არის და ვფიქრობ მალე გვექნება ჩვენ ეს შედეგები, როცა დავინახავთ აი ამ თანამედროვე ტიპის კონსტრუქციებს ბატონო ამირან. Კი, აუცილებლად აქ მონიშნები გაკეთდება, საგზაო ნიშნები დაყენდება თავისთავად და მოწესრიგდება ამ მიმართულებით. Ზუსტად მაგის ეს კეთება ბატონო ზუდა მეგობრებო. Ეს გაჩერებები ჯერ ვიზუალურად ძალიან ლამაზია და ქუჩას გაალამაზებს, მერე მეორე რომ მგზავრისთვისაც ის იქნება მოწესრიგებული და მძღოლებისთვისაც, იმიტომ რომ ეხლა იცით ნებისმიერ ადგილზე სადაც მგზავრი ხელს უქნევს, იქ აჩერებს მარშრუტკა იქნება თუ სამგზავრო ავტობუსი, ხდება მერე საცობი, საავარიო სიტუაციები, ამიტომ აი ეს გაჩერებები ამას ყველაფერს განუხტავს და დაარეგულირებს. ბატონო 14 ამ ეტაპზე 14, მაგრამ შემდგომ ეტაპისთვის მოხდება დამატება. დამატების კითხვები გვაქვს? აა სპორტ კედის ხაზს დავაყენოთ საკითხი. ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი? დიდი მადლობა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არის მეხუთე საკითხი. Maneulis municipalitetis meris 2019 წლის 14 ნოემბრის ნომერი 03/12851 წელს განხილვის შესახებ. ბატონი მამუკა მოგახსენებს. მადლობა. მოგესალმებით. ჩვენ ვიცით, რომ ევროპის სპორტული კვირეულის ფარგლებში ჩატარდა მარნეულში ორგანიზაციებს შორის მარნეულის ჩემპიონატი, სადაც მივიღეთ ასევე მარნეულის საკრებულომ მონაწილეობა. პირველი ადგილი დაიკავა არმიამ, მეორეზე საკრებულო გავედით და არ არის ეს ცუდი შედეგი ინფორმაციისთვის, და მესამე ადგილი დაიკავა კულტურის ცენტრმა. საკითხი, კონკრეტული საკითხი გახლავთ იმაში, რომ პირველი ადგილის მფლობელი ჯილდოვდება 500 ლარით, მეორე ადგილზე გასული 300 ლარით და მესამე ადგილზე გასული 200 ლარით. Sanam კენჭისყრაზე დავაყენებდით ამ საკითხს, ბატონებო, მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი პრიზი, ფულადი პრიზი, რაც არის 300 ლარი, ჩვენ ვიმსჩელეთ და გადავწყვიტეთ, რომ სოფელ წერეთელში და სოფელ იმირში არიან ორი ოჯახი, სადაც პატარა ბავშვები არიან და ეკონომიურად შეჭირვებული ოჯახები არიან და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, ამ თანხის ფარგლებში ამ ოჯახებს დავეხმაროთ, ერთჯერადად დავეხმაროთ ბავშვების თვის საჭირო პროდუქტებით. ასევე მინდა გითხრათ, რომ სასიამოვნო ინფორმაცია გვაქვს. ჩვენ ვიცით, რომ აქ მოულოცეთ ასევე თამაზ ბოჭოიძეს, მსოფლიოს მესამე პრიზიორი გახლავთ კლავჭიჩი. Ჩვენ ვიმსჯელეთ და ერთობლივად შეუჯერდით საპრიზო თანხაზე. ეს გახლავთ 2000 ლარი თვითონ სპორტსმენისთვის და მწვრთნელს დავაჯილდოებთ 500 ლარით. ასევე ლუკა კაპარნაძე გახდა გუნდურში ძიუდოში ევროპის მესამე პრიზიორი და ასევე ლუკა კაპარნაძეს დავაჯილდოებთ 2000 ლარით და მის მწვრთნელს 500 ლარით. ასევე ჩვენი კიკბოქსის გუნდი გახლდათ გერმანიაში, სადაც ერთ-ერთმა ჩვენმა სპორტსმენმა სოფლიოს მეორე პრიზიორი გაგვიხდა და იგივე თანხით დავაჯილდოვებთ აღნიშნულ სპორტსმენს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა უთხრა მარნეულის სპორტის სამსახურს სპორტულ სკოლას აღნიშნული შედეგებისთვის, აღნიშნული კარგად დაორგანიზებული ტურნირისთვის და უსურვო მომავალშიც წარმატებები. მოგლეთ მისასალმებელია რა. მისასალმებელია, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტში იზრდებიან ახალგაზრდები სოფლიოზე და ევროპაზე. ეხლა ეს რა ქვია, მეორე და მესამე საპრიზო ადგილის აღება, ეს არ არის მარტივი. ხო, ვინ არის მომხრე?
Sinaudeki, didi madlova. Dres meris inițiativit chatarda Marneulis municipalitetis Sakrebulos rig gareshe sxdoma, sxdomis chatareba gamuzveulia imit rom shevida tsvlilebebi 2019 tselis byudzhetshi, mogexsenebat byudzheti tsotskhali organizmia da qoveldghiurad ari shemosavlebi, romlebit shemdeg unda aisakhos autsileblat byudzhetshi, mis parametrebshi, akedan gamomdinare shevida es tsvlileba, as akhali tseli akhlovdeba gareganatebistvis gansakutrebulad lamazi იქნება წელს მარნეულის მუნიციპალიტეტი და ამისათვის განხორციელდა ცვლილება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. Ასევე საკითხი შეეხო მერიის ეკონომიკის სამსახურის უფროსის მოხსენებითი ბარათია, ორი ბარათი შემოსული, რომლებიც ეხება სოფელ სადახლოსში და სოფელ ულაშლოში, ეს არის კასუმლოს ადმინისტრაციული ერთეული ულაშლო და სადახლოს ადმინისტრაციული ერთეული. 2019 წელს მარნეულის მუნიციპალიტეტმა იქ განახორციელა სასმელი წყლის ხაზები, ანუ სამუშაოები და სწორედ ეს ქსელის გადაცემა ხდება მისი შემდგომი ექსპლუატაციის მიზნით მარნეულის მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებულ 100%-იანი წილის მქონე, ასე იგი სოფლწყალზე, მარნეულის სოფლწყალზე. Ასევე საკითხი შეეხო და მოხდა ერთგვარი პრეზენტაციაც ამ საკითხის. მუნიციპალიტეტი აცხადებს, ასე იგი აუქციონს, ეს არის ელექტრონული აუქციონი, პირობიანი აუქციონი იქნება და 14 ადგილია დღეს მდგომარეობით და როგორც აღინიშნა ამ ადგილების რაოდენობა ეტაპობრივად გაიზრდება. Ეს პირველ რიგში შეეხება ქალაქ მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე განთავსდება გაჩერებები, ასე იგი ავტობუსებისა და მუნიციპალური ტრანსპორტის გაჩერებები, ეს იქნება თანამედროვე ტიპის და სწორედ აი ამ ადგილების შერჩევაზე ითხოვა მერიამ რომ მიეცეს თანხმობა მოაცხადოს აუქციონი, რაც დადებითად იქნა გადაწყვეტილი. Ასევე საკრებულოს ხდომაზე განხილული იქნა მუნიციპალიტეტში მიმდინარე სპორტული აქტივობები და მათი დაჯილდოება. მოგეხსენებათ, რომ ესე იგი ევროპული სპორტის დღეების ფარგლებში ჩატარდა და მთელ საქართველოში და მათ შორის შეუერთდა მუნიციპალიტეტიც და ეს იყო მინი ფეხბურთში შეჯიბრებები სახელმწიფო თუ არასახელმწიფო უწყებებს შორის და პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულები დაჯილდოვდნენ. Დღეს მიიღო გადაწყვეტილება საკრებულომ და ასევე დაჯილდოვების გადაწყვეტილება მიიღო სამ სპორტსმენზე. ესენი არიან მსოფლიო ჩემპიონი მესამე ადგილზე გასული და მეორე ადგილზე, ასევე მესამე ადგილზე ევროპის ჩემპიონი ძიუდოში და ასევე მეორე ადგილზე მსოფლიოში კინგბოქსინგში. აი ეს მოწინავე სპორტსმენები მიიღებული იქნა გადაწყვეტილება და ასევე ახალი დებიან მათი მწვრთნელებით. Ეს იყო ის საკითხები, რომელზეც იმსჯელა დღეს საკრებულომ და ყველა საკითხზე მიიღო დადებითი გადაწყვეტილება. Ანუ სამივე სპორტსმენი 2000 ლარს მიიღებს. სამივე სპორტსმენი მიიღებს 2000 ლარს, ხოლო მათი მწვრთნელები 500-500 ლარით. Რაც შეეხება მინი ფეხბურთს, პირველ ადგილზე გასული არმია გავიდა, არმიის გუნდი გავიდა და 500 ლარით დაჯილდოვდა. მეორე ადგილზე მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გუნდი გავიდა და 300 ლარით დაჯილდოვდა და მესამე ადგილზე კულტურის ცენტრი, რომელიც 200 ლარი დაჯილდოვდა და აქვე გაჟღერდა ინიციატივა, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულო ამ დაჯილდოებული თანხიდან 300 ლარიდან შეუძენს პროდუქტებს პირველადი მოხმარების და ასევე სპორტული ინვენტარს გარკვეულს, რის საშუალებაც იქნება და ორ ოჯახს, ეს არის სოფელ იმირში და სოფელ წერეთელში, ორ მრავალშვილიან ოჯახს, რომელიც მდგომარეობაც სოციალურად შეჭირვებულები არიან, დაეხმარება.